მოსახლეობასთან ანალოგიური შეხვედრა ჰქონდა ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატსაც თემურ მაისურაძე სოფელ რუსთავის მოსახლეობას ესაუბრა. მაისურაძემ მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და პარტიის საარჩევნო პროგრამაზე წარადგინა. ადგილობრივების განმარტებით თემურ მაისურაძესთან შეხვედრა მოსახლეობის დიდ ნაწილს სურდა, თუმცა შიშის გამო მათ ეს ვერ მოახერხეს. გამოკითხეთ რა პრობლემები ამ რაიონში, მეტწილად ეს არის როგორც ყველგან მომშევრობა, წყალის უქონლობა, პროდუქციის გასაღების პრობლემები და ასე შემდეგ. შეშევისადეთ რომ მათ სამხსნა როგორია ქართული ოცნების პროგრამები აი კონკრეტულ ლოკალურ კუთხით, ანუ როგორ შეიძლება ეს პროგრამა ჩვენ წარმოვიდგინოთ რეალიზებული ამ სოფელში ამ პრობლემებთან მიმართებაში. დღეს მოვიდა დეპუტატი წარმომადგენელი ასპინძის რაიონისა, მან შემოგთავაზა ჯანდაცვა, შემოგთავაზა სოფლის მეურნეობაზე, შემოგთავაზა ძალიან ბევრი სასიკეთო რამე მომავლისთვის. ეს ამ შეხვედრაზე ძალიან ბევრს უნდა თქვა, მაგრამ შიშით ვერ გამოდიან.